დღეის მდგომარეობით ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურში კომპენსაციის მიღებისთვის 4800 განაცხადია დარეგისტრირებული. Იმ შემთხვევაში თუ კი დამსაქმებელი ყოველ მომდევნო თვეში ამ შემთხვევაში თებერვალში აღარ წარადგენს განაცხადს, შემოსავლის სამსახური კომპენსაციის მიმღე პირთა ნუსხის შედგენისას გამოიყენებს წინათვის განაცხადებს. ხოლო თუ დამსაქმებელი კომპანიების წარმომადგენლებმა იანვრის თვეში ვერ წარადგინეს განაცხადები, მათ მიმართვა 22 თებერვლის ჩათვლით შეუძლიათ, მათ შორის დისტანციურად. დამატებით ინფორმაცია მისაღებად შეგიძლიათ მიმართოთ შემოსავლების სამსახურის საინფორმაციო ცენტრს. დამსაქმებლებს შევახსენებთ, რომ ორასლარიანი კომპენსაციების მიღების მიზნით შემოსავლების სამსახურში გრძელდება განცხადების რეგისტრაცია. დღეის მდგომარეობით 4800 ფიზიკური პირის განაცხადია დარეგისტრირებული. ვინაიდან 20 თებერვალი ემთხვევა არასამუშაო დღეს, განაცხადების რეგისტრაცია გაგრძელდება 22 თებერვლის ჩათვლით. Იმ დამსაქმებლებს, რომელსაც არ ექნება წარმოდგენილი განაცხადები მიმდინარე თვეს, ამ შემთხვევაში თებერვლის თვეს, შემოსავლების სამსახური გაითვალისწინებს იანვრის თვის მონაცემებს. ხოლო იმ შემთხვევაში, როდესაც დამსაქმებელმა ვერ მოასწრო იანვარში განაცხადის წარმოდგენა, მათ შეუძლიათ განაცხადები წარადგინონ თებერვლის თვეში და ფიზიკური პირები კომპენსაციას მიიღებენ შეუფერხებლად 6 თვის განმავლობაში.